მოგესალმებით, ჩემო კარგებო, მოგესალმებით, ჩემო ერთგულებო. იმედი ყველანი კარგად ხართ. მოვიდით თქვენთან მორიგი საჯარო გაშლით. დღეს მოდით ვნახოთ მისი გრძნობები, თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანის გრძნობები და სამდე გაშლას დავიწყებ. ყველას შეგახსენებთ, რომ ტაროს სამყარო იცვლის სახელწოდებას და წარდგება თქვენს წინაშე სახელწოდებით ფენიქსი, ფოენიქს. აუცილებლად ჩავწერა მასზე ვიდეოს, რა დაწერთო აქვს ამ სახელს, მაგრამ რა თქმა უნდა ეს იქნება მოგვიანებით. მანამდე ეს გავითვალისწინოთ, რომ რაღაც გადაბნეულობა არ გამოიწვიოს. მას ასე საუბრობთ დღეს მის გრძნობებზე. გაშლაში გვექნება ერთი ვარიანტი. შესაბამისად სიგნიფიკაციას უსმენთ ძალიან ყურადღებით. განაწყვეთ ახლა გაშლისთვის, მოახდინეთ თქვენი პარტნიორის ვიზუალიზაცია, წარმოთქვით მისი სახელი, შეგიძლიათ გამოიყენოთ სურათი თუ დაგეხმარებათ ვიზუალიზაციაში და ასევე შეგიძლიათ დააპაუზოთ ვიდეო და შემდეგ განაგრძოთ ყურება. მაშასე დავიწყოთ მისი გრძნობები დღეს. რა თქმა უნდა, გრძნობები მხოლოდ სიყვარული არ არის, ასე რომ ყველანაირ შეგრძნებაზე, რასაც ის გრძნობს, განიცდის, ამაზე ვისაუბრებთ. მაგრამ ჯერ სიგნიფიკაცია. რა მდგომარეობა არის ახლა ამ წუთას თქვენ შორის, როგორი ურთიერთობა არის, რომ მიხვდეთ რამდენად არის ეს გაშლა თქვენი. ახლა ამ წუთას თქვენ შორის არის სერიოზული პრობლემა და ნაკლებობა საუბრის, ურთიერთობის, შეიძლება გაბუტულები ხართ ერთმანეთთან, არესაუბრებით. ამ დროს თქვენ შორის საუბარი არის ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო. ბევრი რამ გაქვთ ერთმანეთისთვის სათქმელი და თქვენი ურთიერთობისთვის, თქვენი ემოციური მდგომარეობისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, არა მხოლოდ თქვენთვის, არამედ თქვენი პარტნიორისთვისაც. ეხლა შეიძლება დუმილი გაქვთ ორივეს, არ საუბრობთ ერთმანეთთან და შეიძლება აქ ერთგვარი მანიპულატორობაც არის ორივეს მხრიდან, ხო? ანუ CGUT, მოდი უფრო ესე ვთქვათ, და არა მანიპულატორობა იმ კუთხით, რომ აი პირველმა იმან მომწეროს, პირველმა იმან დამირეკოს, პირველმა იმან მომიხადოს ბოდიში და მსგავსი რაღაცები. თუმცაღა, აი როგორც ჰაერი, ისე ჭირდება თქვენს ურთიერთობას საუბარი, რომელიც ძალიან დიდი ნაკლებობა არის. Ну, აქ ალბათ როგორც ჩანს, არ ხართ გაბუტულები და არ ესაუბრებით ერთმანეთს. ხო, მაშინაც კი თუ კი თქვენი პარტნიორის მხრიდან შესაძლოა იყო აქ ძალიან სუსტი მცდელობები შეერთების, შერიგების, ну, დიდად არაფერი არ გამოვიდა, ხო? არ გადაიყვანა რაღაც ახალ ეტაპზე თქვენი ურთიერთობა აი ამ რაღაცა მცდელობებმა. რა მიიყვანა თქვენი ურთიერთობა ესეთ მდგომარეობამდე? თქვენი ურთიერთობა დიდი ალბათობით მიიყვანა, აქ მაგია. გაგეცინებათ, მაგრამ არის მაგია. აი მესამე პირი ძალიან სერიოზული ჩარევა არის აქ, მინდა გითხრათ ჩემო ძვირფასებო. ნახეთ. დავიწყოთ იქიდან, რომ არის პიროვნება, რომელიც ძალიან ნეგატიურ ზეგავლენას ახდენს თქვენ ორის ურთიერთობაზე და მაქსიმალურად ცდილობს, რომ თქვენ იყოთ ერთმანეთთან სიშორეზე. აი ეს ზუსტად, აი ეს დუმილი, აი ეს საუბრის ნაკლებობა, რაც თქვენ შორის არის, სწორედ აი ამ მესამე პირის ბრალია. ცდილობს, რომ იყოთ ერთმანეთისგან რაც შეიძლება შორს, შემოიტანოს თქვენს ურთიერთობაში დისონანსი, შემოიტანოს არეულობა ურთიერთობაში, მერყეობა, ხო? რა, სტაბილურობა რო არ იყოს ურთიერთობაში და შემოიტანოს ბუნდოვანება. ბევრი კითხვის ნიშნები. ერთგვარად აქ ერთმანეთის მიმართ თქვენ თითქოს ნდობა გაქვთ დაკარგული. საინტერესო არის ის, რომ ეხლა თქვენ იტყვით, რომ მე აბსოლუტურად ღია ვარ მისთვის. აი აქ ნახეთ, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია მითუმეტეს სიგნიფიკაციის ნაწილში, რომ თქვენ ამბობთ, რომ მე აბსოლუტურად ღია ვარ მისთვის, მე მასთან არაფერი არ მაქვს დასამალი, არაფერი გამიკეთებია, ისეთი რომ თქვა ის ეძებდეს, არ მენდობოდეს და მსგავსი რაღაცები. საქმეც იმაში არის, რომ სწორედ აი ეს მომენტი არის ჩადებული აი ამ ის ნეგატიურ ზემოქმედებაში მესამე პირის მხრიდან, რომ თქვენში უნდობლობა გამოიწვიოს, რომ თქვენი იმედი აღარ გქონდეს მას, თქვენი ნდობა აღარ კონდეს, თორე თქვენ ნამდვილად ღია ხართ. თქვენ ნამდვილად ღია ხართ, თქვენ ნამდვილად სუფთა ხართ ამ ადამიანთან, მაგრამ მიუხედავად ამისა, აი ეს ვაჟბატონი ეძებს მიზეს.
მიზეს ეძებს აქ, აი ნახეთ, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ეძებს მიზეს იმისთვის, რომ არც შეიძლება კონფლიქტური სიტუაცია შეიქმნას თქვენ შორის, ხო? შეიძლება დაგაბრალოთ, რომ დაშორება არის თქვენი ბრალი. შეიძლება ეჭვიანობს და ფიქრობს, რომ ვიღაცა ყავს და არის თქვენს გვერდზე. და მსგავსი რაღაცები, ხო? მათ შორის ისიც კი, რომ აქეთი ეჭვიანობს თქვენზე და აქეთ დაგდოთ ბრალი და არა ვთქვათ საკუთარ თავზე. შესაბამისად, ეს არის ვიღაცა მესამე პირისგან ჩარევა, რომელსაც შემოაქვს აი ესეთი დისონანსი თქვენს ურთიერთობაში. რა უნდა ამ მესამე პირს? მართალია, ახლა ჩვენ გრძნობებზე საუბრობთ, მაგრამ მიყვეთ ხო, რახან გაიშალა, გაიშალა კარგად და მიყვეთ. რა უნდა ამ მესამე პირს თქვენი პარტნიორისგან, ადამიანი, რომელიც და რომელთანაც რომელსაც აკეთებთ ეხლა თქვენ გაშლას. ეხლა ნახეთ რაში არის საქმე. ეს ორი ადამიანი ან დიდი ხნის დაშორებულები არიან, ხო, ყოფილ ურთიერთობაში არიან, ან ასევე შესაძლებელია იყოს, რომ შორს არიან ერთმანეთისგან მანძილზე. ეს უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად. და აი ამ შორიდან, ასე თავისი მოქმედებებით, ცდილობს, რომ თქვენი პარტნიორი გამოიყვანოს წყობიდან, გამოიყვანოს წონასწორობიდან, დააკარგინოს ბალანსი და ნუ ერთგვარი აგრესიები არის კიდევ. ასევე შეიძლება აწუხებს კიდევაც, წერს ხოლმე მესიჯებს აგზავნის მაშინაც კი, როდესაც თქვენთან კარგ ურთიერთობაში იყო. შეიძლება უკვე მაშინ ცდილობდა რომ თქვათ სპეციალურად, ნახეთ, სპეციალურად გაეკეთებინა ისე, რომ თქვათ თქვენ დაგენახავთ, რომ თქვათ თქვენმა მეორემ ამ პარტნიორმა მიიღო მესიჯი ვიღაცისგან, ხო? აი მსგავსი რაღაცები, როდესაც სპეციალურად ცეცხლზე ნაოცას ხავს, რომ აი ეს გააღვივოს ეს ცეცხლი და ორმა ადამიანმა ესე თქვა დაჭამოს ერთმანეთი და სიტყვები დაწვას ერთმანეთის ამდამოდ, ხო? აი ეს მცდელობა აქვს, ანუ აქ ადამიანი ცდილობს, რომ მოახდინოს დაშორება თქვენი, მოახდინოს გაწყვეტა აი უხილავი ძაფის, რომელიც თქვენ ორს გაკავშირებთ, ხო, ურთიერთობაში და რომელიც თქვენ ორს ტოვებთ, აბზია უჯახურ ურთიერთობაში არის ეს თუ რაღაცა ესე სტაბილურ ურთიერთობა აქ თქვენ პიროვნება რომელიც ჩაიფხეთ, მასთან საკმაოდ მყარი ურთიერთობა გაქვთ და რა თქმა უნდა, ну დიდი ალბათობით ეს არის ოჯახური ურთიერთობა. თუ არა და ну მაშინ ну ძალიან კარგ ურთიერთობაში ხართ. ოდესაც ორი ადამიანი აბსოლუტურად ურთიერთგაგებაში არის, დიდი ხანია თანაცხოვრობენ ერთად არიან და ენერგეტიკულად, ემოციურად ძალიან გვანან და უგებენ ერთმანეთს, ხო, აი როგორც წყვილი. და ცდილობ ზუსტად აი ამ კავშირის გაწყვეტას, ეს მესამე პიროვნება. მოდით ნახოთ აი ამ სიტუაციას, როგორ აგებს თქოს, რას გრძნობს ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. ისევ და ისევ აი ეს თქვენი პარტნიორი ამ რატომღაც იცით როგორ არის ამ მდგომარეობაში, ხო? ამ მდგომარეობაში არის მაყურებელი, როგორც აი გვერდიდან დამკვირვებელი თითქოს. არა ამ ქვეყნიური არის ეს ადამიანი, სადღაც არასდროს სადღაც დაფრინავს და ცოტა არ იყოს რეალობას არის მოწყვეტილი, იმიტომ რომ ურთიერთობას, რომელიც ეკუთვნის პირ და მას, რომელიც არის მისი, რომელიც ეხება თქვათ ახლა მისი და თავისი პარტნიორის საქმეებს და ურთიერთობას, გრძნობებს, ემოციებს, ამ ყველაფერს უყურებს გვერდიდან. ანუ როგორც დამკვირვებელი უყურებს, როგორც მონაწილე კი არა სიტუაციის, რაც ხდება თქვენ შორს. ანუ ეს როგორც დამკვირვებელი უყურებს ამ ყველაფერს, თითქოს მოკვეთილია ის ამ ყველაფრისგან, მოკვეთილია ამ რეალობისგან და ძალიან, ეცით როგორ არის, უფრო აყოლილი არის გნებებს, უფრო არის აყოლილი ემოციებს და შეიძლება იყოს აი სწორედ აი ეს ქალბატონი, ვიზეც არის აყოლილი, ხო, ვისთან შეიძლება ინტიმური ურთიერთობაც აქვს, ხო? დიდი დიდი ალბათობით. მაგრამ ეს არის აი ესეთი სპონტანური, ცეცხლოვანი, ემოციური, უცებ ნება მოაწვა, რაღაცა ექსიდიჟე წამოვიდა, მაგრამ აი ის რომ თქვენ ურთიერთობაზე რაღაცა აი ფიქრობს რეალურად, არა ხვდებით, აი რაღაცა ხორციელი დაბალვიბრაციული სიამოვნებებით ცდილობს დაიმალოს და დაფაროს აი ეს პრობლემები, რომელიც მას რეალურად ცხოვრებაში აქვს. რაც გრძნობს ეს ადამიანი თქვენს მიმართ. ჩვენი გაშლის თემა არის სწორედ ეს და მოდით ვნახოთ, რაც გრძნობს ეს ადამიანი თქვენს მიმართ. აი
აი რატომღაც აქვს აი ეს მომენტი, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მისთვის თქვენ იყავით ძალიან დიდი კომფორტის ზონა, ხო? და მეფესავით იყო თქვენ ხელში და როგორი მაგარი ქალიც არ უნდა იყოს, ის გრძნობდა, რომ თქვენ მზად იყავით, მისთვის მსახური ყოფილიყავით, ხო? და ეს თქვენი პარტნიორი პედესტალზე აგეყვანათ, რომ აი ეს კაცი მეფე რაღაც დაგესვათ ტრონზე, ხო? სამეფო ტრონზე. ეს ადამიანი ეხა თქვენ გიყურებთ იცით როგორ, აი თითქოს მას ზურგშიდანაც ჩაარტყით, თითქოს აი არ ვიცი რაღაცა კი არ გამტყუნებთ, არამედ აი რაღაცა უნდობლობს, საშინელი უნდობლობის მომენტი აქვს, ისევ და ისევ დათესილი ამ ადამიანს გონებაში და ტვინში და დათესილი არის ეს ისევ და ისევ აი ამ მესამე პიროვნებისგან, ხო? აი ძალით ჩაუდეს, რასაც ქვია, წარმოიდგინეთ თავის ქალა რა ხარ და რაღაც ინფორმაცია ჩაუდო ადამიანს, დახუროს თავის ქალა და აი ამ თუ ინფორმაციით რო იაროს, ხო? კიდევ რას გრძნობს ეს ადამიანი? არის მომენტები, როდესაც იცით რა ემართება. ძალიან ბრაზდება იმაზე, რომ თქვენ არ ვიცი, ხმას არიღებთ თუ აი ხანდახან უნდა ხოლმე, რომ არ ვიცი, გალანძღოთ, ეჩხუბოთ, უსაყვედუროთ, ხო? იმიტომ რომ სად კლავს სადღაც მომენტებში აი ესე ჩუმად, აი ესენი ვინც ხართ, ჩუმად იცოდეთ, რომ აი მასზე კარგად მოქმედებთ, იმიტომ რომ მას თქვენი სიჩუმე კლავს და ანადგურებს, ხო? ურჩევნია, რომ აი თქვენ ცუდი გამოჩნდეთ რა, ეჩხუბოთ და ცუდი გამოჩნდეთ. გრძნობები როგორც იქნა მოვიდა გრძნობები და გრძნობები რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ აქ არის მომენტები კიდევ იმისა, რომ აი უცებ სპონტანურად, აი როგორც ელვა, ხო, როგორც გაელვება არის ხოლმე, უცებ აი ეს გულში დაარტყავს ეს მომენტი, რომ რამდენად დიდი სიყვარული, რამდენად დიდი გრძნობა და ემოცია აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ. გრძნობები აქვს მას, აქვს მას გრძნობები, მაგრამ ნახეთ რამდენი რაღაცა ტრიალებს აქვს, რამდენი ემოცია, რამდენი არ ვიცი, ტკივილი, რამდენი ცრუ განცდა აქვს ამ ადამიანს, ხო? იმიტომ აი ეს უნდობლობა, რომელიც თქვენს მიმართ აქვს, იმის უნდობლობა კი არ აქვს. ახლა აქ არ წარმოიდგინოთ, რომ თქვენ გთვლით, რომ რაღაც აი მოღალატე ხარ და მსგავსი. არა, აქ სხვა რაღაცა არის. აი ეს წარმოიდგინეთ, როგორც მიუსაფარი ძაღლი, ადამიანების მიმართ მას უნდობლობა აქვს, ხო? იმიტომ რომ 10-დან შეიძლება ერთმა ადამიანმა წიხლი ჩაარტყა, შესაბამისად მას უნდობლობა უჩნდება. თუმცა სიყვარულს ადამიანების მიმართ ის არასოდეს არ კარგავს, ხო? ანალოგიურად ასე არის აი ეს ადამიანიც. ეხლა აი ეს მიუსაფარი ძაღლივით არის, ეხლა ეს მოქცეული ვიღაცას ძალიან ესე სქელ ჯაჭვზე ყავს კისრით გამობმული და გამხმარ პურს აჭმევს და აი გამხმარი პურით წამლავს მას და წარმოდგენას უქმნის. ძალიან ძალიან ესეც ცუდს, რომ აი აღარ მიგიღებს, აღარ უყვარხარ, აღარ ჭირდები, ის თავის ცხოვრებას ნახავს, სხვას გაიცნობს, ну მსგავსი რაღაცები, ხო? ანუ თქვენ ცდილობს, რომ აი ცუდი წარმოდგენა შეუქმნას, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, როგორც ისევ და ისევ მიუსაფარი ძაღლი, ის ეს ადამიანი, ხო, სადღაც შეიძლება, ну მიზეზები აქ რა თქმა უნდა შეიძლება ძალიან ბევრი იყოს, ახლა აქ ჭალებში ვამბობ, მაგრამ ვირის ტვინს თუ აჭრობენ, ჩამოკარგება და გამოშტერებულია ეს ვაჟბატონი, რა თქმა უნდა რეალობასაც დენილი იქნება და ვერ მიხვდება, ხო? სადმ ყوانی არის და სად მართალი არის. აქ მარტო ვირის ტვინზე არის, ხანდახან იციან კაცებმა გამოშტერება და თან ძალიან მაგრად გამოშტერება, ხო? და ვერ არჩევს ამ შემთხვევაში, აი სად არის მწყვანი, სად არის მართალი და ნდობის მომენტი აქვთ, რომ თქვენ მას ჩაწეხლავთ, ან მას გააგდებთ, აღარ მიიღებთ, ან რაღაცა დააშავა ისეთი, რაღაცა გული გადკინათ, გაწყენინათ რაღაცა ისე, რომ მას გონია, რომ თქვენ მას აღარ მიიღებთ და შეიძლება იცით არასწორი ინფორმაციასაც აწვდის თქვენ, მაგალითად აი ეს ვიღაცა მესამე პირი ეუბნება, რომ აი შეიძლება ცუდ რაღაცებს ამბობს, აღარ უყვარხარ, ვიღაცა სხვა გაიჩინო, მსგავსი რაღაცეები, ხო? თორე გზნობები გზნა, თქო უნდა თქვენს მიმართ ამ ადამიანს აქვს. აი ეს გზნობა ისევ და ისევ მიუსაფარი ძაღლივით, მიუხედავად იმისა, რომ ნდობა აქვს და კარგული ადამიანების მიმართ, სიყვარულს მაინც არ კარგავს, ხო? ახსენდება, რომ ის ძაღლია, რომ ის ადამიანების ერთგული მსახურია და სიყვარულის გარდა მას არაფერი არ შეუძლია, ხო? და ესე არის თქვენთან დამოკიდებული. რაღაცა ვერ არის ეს კაცი კაი მდგომარეობაში, ჩემი აზრით ეს პიროვნება, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ. ისევ და ისევ გრძნობა ძალიან ძალიან დიდი ემოცია არის აქ. და იცით რა არის, შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დიდი ემოცია და ძალიან დიდი ტრაგედია არის აქ იმ თვალსაზრისით, რომ აქ არის ნამდვილი სიყვარული, აქ არის ნამდვილი ემოცია, მაგრამ არის აი ყველაფერი წაბილწული აი ამ ვიღაცა პიროვნებით, რომელიც მას დილიდან საღამომდე ტვინს უბრალოდ უღუნავს, ტვინს უბრალოდ უღურღავს და ძალიან როგორ ვთქვა, გავლენ
ადრენის ქვეშა ყოფს გარ თავის დაკრულზე აცეკვას, მოდი ასე ვთქვათ. და აი ეს თავის დაკრულზე ცეკვა კიდე თქვენს მიმართ უკვე უმოქმედობას ნიშნავს, ხო? რომ თქვენთან აღარ მოვიდეს, თქვენთან ჩაიკეტოს, თქვენთან იყოს აი ეს არისაუბროს, ხო, ყველაზე მეტად რაც გაკლიათ, რომ ამიტომ თქვენ რო ეხა თქვენ ორმა ჩაკეტილი არის ეს ადამიანი თქვენთან, იმიტომ რომ თქვენ ორ ეხა რო დაჟე და გულახდილად ერთმანეთთან ისაუბროთ, ძალიან ძალიან ბევრი სიმართლე ამოდიდება, იმიტომ რომ აქ ჩვენ დასაწყისშივე გვიჩვენა, რომ აი ეს ვიღაცა, ან რაღაცა ძალიან ცდილობს, რომ ბევრი კითხვის ნიშნები, ბევრი ბუნდოვანება, ბევრი საიდუმლო შემოიტანოს თქვენს ურთიერთობაში, ხო? და აი სწორედ აი ეს კითხვის ნიშნები რაც არის გაჩენილი ამ კითხვის ნიშნები პასუხის გაცემა თქვენ ორივეს ერთად შეგიძლიათ. მაგრამ აი ზუსტად აქ გეტავენ თქვენ, რომ თქვენ შეხვედრა აღარ მოხდეს, ხო, თქვენი საუბარი ერთმანეთ შორის ნდობა აღარ იყოს, ერთმანეთის მიმართ ჩაკეტილები იყოს, რომ აღარ გაიხსნათ, არის საუბროთ, სიმართლე არ დაადგინოთ ორივე ერთად, იმიტომ რომ თქვენ ორივე ერთად ამას ნამდვილად შეძლებთ. ამ ადამიანს გრძნობები აქვს, გრძნობები აქვს, საკმაოდ ძლიერი გრძნობები აქვს. აი ესეთ სიტუაციაში არის ახლა ეს ადამიანი. ძალიან საინტერესო გაშლა არის ჩემი აზრით, ჩემი საუბრიდან გამომდინარეც. შეატყობდით ალბათ, ხო, რა როგორ რამდენად ემოციურად მოდის, რამდენად სწრაფად მოდის და აი რაღაცა მიყვა ლოგიკური ჯაჭვი, ძალიან ის ეს ჩქარჩქარა ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე. აი თითქოს სწრაფად ცდილობს ადამიანი, რომ რაღაცა გვითხრას, გაგვაგებინოს და სწრაფად გადმოიცა ეს ინფორმაცია, რაც დარონ გვიჩვენა, ხო? ამიტომ ვფიქრობ, რომ მართლა ამ თვალსაზრისით საინტერესო გაშლა არის, არის ხოლმე, როდესაც ინფორმაცია ჭედავს, მოდის ძალიან დიდი ხარვეზებით, ხო, ან ძიმეთ მოდის, აქ არა პირიქით, აი როგორც უნკანს რო გამოუშვებ და ძალიან დიდი წნევით რო მოდის, ხო, წყალი, აი ზუსტად ესე განმოანთხია ამ ადამიანმა, აი ეს მთელი თავისი მდგომარეობა, მთელი თავისი ემოციები და განცდები, რაც აქვს თქვენს მიმართ, რაც აქვს იმ სიტუაციაში მიმართ, რომელიც ახლა თქვენ შორის არის და ეშველება თუ არა ამ სიტუაციას, ეშველება საშველი ყველაფერს აქვს ყოველთვის, ყოველთვის ვამბობ ხოლმე მე. მოკლედ ესე ჩემო კარგებო, გაშლა იმედია მოგეწონათ, ველოდები თქვენს გამოხმაურებას კომენტარებში. ეს გაშლა ბევრზე ერთდროულად არ რეზონირდება, ძალიან სპეციფიური შინაარსის გამოვიდა, თუმცა ერთ და ორ ადამიანსაც თუ ეხმარებით, ესეც უკვე კარგი საქმეა, ხო? ვისაც გსურს ჩემთან პირადი კონსულტაცია, უნდა მომწეროთ WhatsApp-ში ან Viber-ში ნომერ 511 13 18 18, მომწერეთ, არ მირეკავთ, ძალიან გთხოვთ, უბრალოდ მწერთ და ყველას გცემთ პასუხს. და ასევე შეგიძლიათ მომწეროთ ტაროს სამყაროს მომავალში უკვე ფენიქსის ფოენიქს Facebook გვერდზე, მესენჯერში. აკაც შეგიძლიათ მომწეროთ და მაგაც გიპასუხებთ ყველას, ვინც შემეხმიანებით. აი ესეთი ამბავია მოკლედ. ველოდები თქვენს გამოხმაურებას. ყველა ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემი გვერდის ერთგული მსმენელები. მივესალმები ახალ მსმენელებსაც. ვისაც ახალ გამომწერებს, ყველა ძალიან დიდი მადლობა და რა თქმა უნდა სტუმრებს, რომლებიც სტუმრად შემოივლიან ხოლმე ჩემს გვერდზე და სამომავლოდ იმედია, რომ ჩემი არხის გამომწერები გახდებიან. ყველას უდიდეს მადლობას მოგახსენებთ, მეულებ ბედნიერებას, სიყვარულს, სიხარულს და კეთილდღეობას გისურვებთ.